საინტერესო იქნება ეკა ბესელიას აზრი, რომელიც 27 დეკემბერს გადადგა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეობიდან და ასე ახსნა თავისი გადაწყვეტილების მიზეზი. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ფრაგმენტი მისი ბრიფინგიდან. მივიღე გადაწყვეტილება დავტოვო იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა და ამ გადაწყვეტილებით გუშინ შევაჩერეთ პროცესი, რომელიც მიმაჩნია იყო ძალიან საზიანო და ეხება უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების უვადო დანიშვნის ნაჩქარევ და გაუმართლებელ პროცესს. ეკა ბესელია არის ჩვენი სტუმარი, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და თავიდან რომ გითხოთ მაინც ეს მართლა მაინტერესებს, უნდა გადამდგარიყავით 4 შაბათს. ეს ახსენით იმით, რომ სულ არ გადადექით 4 შაბათს, რომ ვანო ზარდიაშვილის განცხადებას ელოდებოდით და არ დაუტოვეთ მას ასე ვთქვათ. მოვალეობის შესრულების შესაძლებლობა თქვენი კომიტეტის თავმჯდომარის, შემდეგ გადადექით 5 შაბათს და განცხადება ჯერ არ გადაგიციათ ბიუროსთვის. ანუ როდის აფორმებთ ფორმალურად თქვენს გადადგომას? საღამომშვიდობის მოგესალმებით და მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში ხვალ ახალი ძელია და არ მინდა რომ ძალიან დავამძიმო განწყობა, ამიტომ ვეცდები რომ ცოტა უფრო მსუბუქი იყოს ჩემი სასაუბროც და უფრო გაუფრთხილდეთ მაყურებლის ემოციას. ამიტომ შევეცდები რომ რაღაცეები, რაზეც ვისაუბრებ, ის გულწრფელი იყოს, მაგრამ ამავე დროს არ დავკარგავ იმ განცდას, რომ მაინც წინა საახალწლო გარემოა და ქვეყანაში მაინც რაღაცა მოსახლეობა მაინც ემზადება ახალი წლისთვის. რაც შეეხება ამ საკითხს, თეონა, პროცედურებზე რო არ დიდად არ დავკარგოთ, რომ თავარი რაც მინდა რომ ვთქვა. ეს გადაწყვეტილება მივიღე 4 შაბათს. 5 შაბათს იყო ეს ბრიფინგი. გადაწყვეტილება მივიღე ზუსტად იმ მოტივით და იმ მიზეზით, რაც ვთქვი. და ეს იყო ასე. ასევე ვთქვი 5 შაბათს, რატომ 5 შაბათს ვისაუბრე ამაზე და არა სწორედ იმ დღეს, როდესაც ეს გადაწყვეტილება მივიღე. გეკითხებით, მოვისმინე ესეთი ვერსია, რომ თქვენ აჭიანურებთ. მეც მოვისმინე, არც არ ვაჭიანურებ, მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორიის ადამიანებს, ვინც გადაწყვეტილებებს თან ამ მასშტაბის გადაწყვეტილებას ასე იცვლიან და არ მგონია ხა რომ ასე არასერიოზულ შთაბეჭდილებას ტოვებდე. მე ჩემ განცხადება ხვალ ბიუროს ექნება, უბრალოდ პროცედურები და ფორმალობები იყო დარჩენილი, იმიტომ რომ იურიდიულ კომიტეტს არ ყავს დღეს არც პირველი მოადგილე და ხვალ არ ეყოლება არც თავმჯდომარე. ამიტომ არის რაღაცეები, რაც ამავე დროს იურიდიული კომიტეტის კომიტეტია, რომელსაც პარლამენტის საკანონმდებლო საქმიანობაში მთავარი ფუნქცია აკისრია და ასეულობით პროექტი მიმყავდა მე პირადად. რა თქმა უნდა, ბევრ მათგანს ასევე გავაგრძელებ სხვა ამპლუიდან, მაგრამ ესე წყვეტა არ შეიძლება. იქ არის ბევრი ისეთი საკითხი, რომლის გაჩერება დააზიანებს პროცესს. შეეხება გუშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყო აქ იმედის ეთერში, უსმინე და რაღაცების დაზუსტება მომიწევს. რამდენიმე საკითხი იყო. ჯერც ერთი ჩემთვის თავარი არ იყო, ვინ ვის დაასწრებდა ამ განცხადების გაკეთებას და საერთოდ არ მაინტერესებდა ეს. არც ახლა არ მაინტერესებს. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად მიმაჩნდა თეონა და ეხლაც მიმაჩნია, რომ შედეგი უნდა დამდგარი იყო და უნდა შეჩერებული იყო ეს პროცესი. ვინ თუ არა მე ძალიან კარგად ვიცი რაზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ მე სხვა ამაზე უკეთესად არაფერი არ ვიცი, ვიდრე ის რა არის სასამართლო და რა პროცესებთან მქონდა საქმე და რამდენად საფრთხე იქნებოდა ამ პროცესის გაუჩერებლობა. მე არ ვამბობ, რომ მე შევაჩერე ეს პროცესი და სხვა შორის აი მამონარიჩი რაც ახლა თქვენ გაუშვით, იქაც ჩანს, რომ მე მრავლობითში გამოვიყენე ის სიტყვა შევაჩერეთ. ძალიან მოზომილად და ფრთხილად ვისაუბრე მე იმ განცხადების დროს. და იმაზე შორს არ წავედი ვიდრე უნდა წავსულიყავი. მიზეზი ეს იყო, პირველი რაც ჩემთვის გამაოგნებელი იყო, რომ ამ ბრიფინგის შემდეგ კომენტარი, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა, არ იყო არც თუნდაც
ფორმალური გულისყვეტა, რომ რატო გააკეთა ეს გადაწყვეტილება. არ იყო ფორმალური პროტოკოლური მადლობაც თუნდაც, იმიტომ რომ ეხა ტერმაც კი იცის იურიდიული კომიტეტი რა მასშტაბის სამუშაოს ასრულებს. იყო პირდაპირ ვერსია, რომ ეს არ არის მიზეზი და არის რაღაცა სხვა და ოდესღაც ამ სხვა რაღაცას ვიტყვით, რომ რა არის სხვა, მე დღესაც არ ვიცი რა არის სხვა. ეს იყო ჩემთვის ძალიან შეურაცხყოფელი, რაც ნიშნავს, რომ რაც თქვი, ის არ არის და ძალიან კარგად იცის პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ ეს ის მიზეზია, რის გამოც ეს გადაწყვეტილება მივიღე. მეორე ამბავი იყო ის, რომ სხვა რატომ არ გადადგა? უკაცრავად, მაგრამ სხვასაც ჰქონდაო პროტესტიო და სხვამ რატომ არ მიიღო ეს გადაწყვეტილება? თქვენი თანამოაზრეები პარლამენტში, ვინც მაგალითად თამარ ჩუგოშვილი შეიძლება იყოს. და არა მხოლოდ, ძალიან კარგია და მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვისაც ჰქონდა ასეთი პრინციპული პოზიცია. რას ნიშნავდა ეს ორი სიტყვით ამასაც შევეხები ეს პროცესი თავისთავად რას ნიშნავს და რამდენად იყო რისკის მატარებელი? მაგრამ ეს რო დავასრულო ეს საკითხი რო დავასრულოთ ამის კითხოთ რომ კითხვის რა საჭირო იყო თქვენი გადადგომა. აი ხავე გეტყვით. ეს არის მნიშვნელოვანი. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ გამოსულიყავით და გეტყვათ რომ თქვენ ამას არ ეთანხმდებით ეს უნდა არა მარტო შეჭრეს, არამედ ასია უნდა იყოს გაწვეული და ეს პოზიცია დაგეფიქსირებიათ და საერთოდ არ იყოს საჭირო თქვა გადადგომა, იმიტომ რომ თქვენ უბრალოდ თანამდებობიდან გადადგეთ, არც მანდატი დაგიტოვებიათ, არც უმრავლესობიდან მანდატი მაქვს ერთხელ დატოვებული 2010 დროზე. მაგრამ თვითონ გადადგომა და არც ახლა არ მაქვს ამის პრობლემა. არა, მაგაზე კი არა საუბარი. თვითონ გადადგომა რა საჭირო იყო. ანუ იქ დარჩენით, ანუ თანამდებობაზე დარჩენით უფრო ხომ არ წაადგებოდით, ასე ვთქვათ, პროცესს, ამის კითხვა გვინდა. არა. ხო, იცით რა როგორ არის, ყველა ესე ვთქვათ, ყველა კრიტიკულ სიტუაციაში არის რაღაცა სასწორის ერთპინასე და ადამიანის არჩევანი განაპირობებს შემდეგ ახასიათებს ადამიანს თვითონ. მოდით ესე რომ ეხა ძალიან შორს ვერ წავალ, მაგრამ აქვე რომ ღია იყოს ეს საკითხი და გასაგები იყოს. მხოლოდ იურიდიულ კომიტეტს ეწერა ეს საკითხი და არც ერთ სხვა კომიტეტს. ერთადერთი კომიტეტი იყო, რომელსაც ეს უნდა განეხილა. ამიტომ პირველი ბარიერი ამ პროცესის გადასალახად იყო იურიდიული კომიტეტი და მხოლოდ მე მქონდა უფლებამოსილება ჩამეტარებინა ან არ ჩამეტარებინა სხდომა. იკა წინა დღეს ხომ ითქვა რომ გადავდეთ საკითხი. ამას გეკითხებით ანუ 4 შაბათს მივიღე ეს გადაწყვეტილება. მე 5 შაბათს რომ თქვი ეს ხო არ არის მთავარი. ჩვენ საუბრობთ რატომ მივიღე ეს გადაწყვეტილება და რატო სხვა არ გადადგა, ხო? ეხა ის რომ შემდეგ გაკეთებული განცხადება რა კავშირშია წინა განცხადებასთან ეს აუხსენი რომ ბატონ ზარდიაშვილს არ დაუტოვებდი ამ კომიტეტს და ამ განცხადების მიღების დროს ქონდა ჩემთვის მნიშვნელობა რატომღაც 4 შაბათს ველოდებოდი და 5 შაბათს მომიტანეს დილით და 5 შაბათს რომ მომიტანეს მაშინ დავნიშნე ბრიფინგი. ანუ თქვენი გადადგომით შექმნით ტექნიკური ბარიერი იმისთვის რომ არ მომხდარიყო აი ხა დეკემბრის მიწრულს ამ საკითხის განხილვა. დიახ. მე შემეძლო თქვათ იმ ტერმინს სიტყვას იმ განცხადებას რომ მოდი ჩვენ ეს გადავდეთ გაზაფხულისთვის და მე არა არ ვენდობოდი რას ნიშნავს ახლა ეს გადაწყვეტილება მივიღეთ რომ არ ჩატარდებოდა სხდომა ამ კვირას ანუ პარასკევ დღეს რატომ მე გითხარით რომ მე უნდა მომეწვია ეს სხდომა და ეს ერთადერთი ბარიერი იყო რომლის შემდეგ ესია გადაინაცვლებდა სესიაზე მე დარწმუნებული ვარ თეონა თუ არ შეჩერდებოდა ეს პროცესი კომიტეტის ეტაპზევე იმდენად დიდი იყო ნებათა ხელვა ამ სიასთან დაკავშირებით რამდენიმე ჩვენი კოლეგის ასევე რომ სესიაზე ამ პროცესის გატანა საჯარო სივრცეში მე დარწმუნებული ვარ რომ უმრავლესობას დაშლიდა და გაცილებით უფრო მძიმე შედეგი დადგებოდა ამიტომ ჩავთვალე გარდა იურისტისა რაღაც პოლიტიკური გამოცდილებაც მაქვს და გრძნობ რაღაც სიტუაციებს ჩავთვალე რომ ამ პროცესის შეჩერება იყო საჭირო პირველივე ეტაპზე. მხოლოდ განცხადება არ იყო საკმარის ჩემ პოზიცია შიგნით ძალიან კარგად იცოდნენ. იმათ ვინც ისმენდა ამ პოზიციას, მაგრამ მე ჩავთვალე რომ ეს გადაწყვეტილება გაცილებით უფრო მძლავრი იქნებოდა ამ პროცესის შესაჩერებლად და შემდგომი პროცესებისთვისაც დასაზღვევად, ვიდრე მხოლოდ ჩემი განცხადება რომ რაღაცას არ ვეთანხმები.
საქმები. და ასეც მოხდა და მგონია რომ ეს დააზღვევს იმას რომ იგივე სია არ მიიღოს პარლამენტმა, ეს დააზღვევს იმას რომ პარლამენტს არ აკადროს იუსტიციის საბჭო მის რაც აკადრა და აკადრა ის რომ როდესაც იცი რომ იურიდიული კომიტეტი იხილავს ასეთ საკითხს და მას სიას დაუდე პირდაპირ ბიუროზე და ერთი დღით ადრეც კი არავის საქმის კურსში არ აყენებ რომ ასეთი მნიშვნელობის გადაწყვეტილებას იღებ და ამაზე მნიშვნელოვანი მართლმსაჯულების რეფორმისთვის არ არსებობს ხალხო არ არსებობს ეს არის ყველაზე მაღალი ინსტანციის სასამართლო სადაც უვადოთ უნდა გამწესდნენ ადამიანები რომლებიც იმის შემდეგაც იქნებიან როცა ქართული ოცნება აღარ იქნება ხელისუფლებაში ჩვენი შვილების მართლმსაჯულების განმახორციელებელი პირები არიან და მომიტევეთ მაგრამ ამ პროცესს აქვს მორალური მხარეს და აქვს სამართლებრივი და პოლიტიკური მხარეს და წარმოიდგინეთ თეონა რომ არ ვიცოდით ბიუროს ხდომა რატომღაც 6 საათზე ჩატარდა და არა 3 საათზე როცა უნდა ტარდებოდეს იმ დღეს იღებს იუსტიციის საბჭო გადაწყვეტილებას და იმ დღეს გვიგზავნის თან გამოაგზავნეს 10 ადამიანის სახელი არავით არის დოკუმენტი არავით არის ცნობა და მეუბნებიან რომ პარასკევს უნდა ჩავატაროთ ეს ხდომა აღარ მინდა პროცესი არის არა მარტო დაჩქარებული არაჯანსაღა წარმართული იმიტომ რომ ამავე დროს მე ახსენეთ მე მზადებოდი როგორც აი ამ მეოთხე ეტაპის რეფორმის ერთ-ერთი ინიციატორი რომ ჩვენ ამ რეფორმის ფარგლებში იანვარში უნდა გვემუშავა საკანონმდებლო ცვლილებებზე და კრიტერიუმები დაგვედგინა საბჭო როგორ იღებს გადაწყვეტილებას ამ მოსამართლეების შერჩევის და წარმოდგენის პარლამენტში არა კრიტერიუმი არა დიალოგი არა ინფორმაცია არაფრად არ ჩააგდეს პარლამენტი როგორც ინსტიტუცია და პარლამენტის ღირსების საკითხია როგორც საკანონმდებლო ორგანოს რომ პატივის წეს ხალხის განწყობას და ეს არის პროცესის მიმართ ჩემი პროტესტი შინაარსზე თუ გადავალთ შინაარსი იყო ასევე მძიმე გადავალთ ეკა და არის ეს კითხვა ერთი რამ მითხარი შენ ახლა ახსენე რომ დაშლიდა უმრავლესობასო რომ ეს სესიაზე გასულიყო დიდი ალბათობა იყო რომ უმრავლესობა შესაძლოა დაშლილიყო აი ამ საჯარო განხილვის პროცესში მოდი პოლიტიკურად ეს იყო ცალსახად ძალიან მომგებიანი პოლიტიკურად იყო მომგებიანი გადაწყვეტილება და სწორი გადაწყვეტილება თქვენთვის მე იმ დღეს შეფასებები მოვისმინე რომ თქვენ მოიქეცით როგორც პოლიტიკოსი ასე მოიქცეოდა პოლიტიკოსიო ზუსტად ასეთი შეფასებები მოვისმინე მაგრამ რა ხდება ამის შემდეგ სად ხედავთ თქვენ პოლიტიკურ მომავალს ეხლა ახსენეთ რომ უმრავლესობის დაშლა როგორც ჩანს არ გინდოდათ და ამიტომ გააკეთეთ ეს მაგრამ ხედავთ თქვენ თავს ამ უმრავლესობაში ისევ თუ დაუშვათ სადღაც სხვაგან სადაც სხვა დაუშვათ პარტიაში ან ცალკე საერთოდ და აი ამ პოლიტიკური უნარების ასე ვთქვათ თანმიმდევრულობის გარდა რა რესურსი გაქვთ თქვენ აი თუნდაც თანამოაზრეების თვალსაზრისით რომ შეიძლება არ მოგიწიოთ ამ უმრავლესობასთან ერთად გაგრძელება ეს რომ წარმოვიდგინოთ ასე ვთქვათ ასეთი სცენარი ცალკე კომპლექსური თემა პირველ რიგში იმით დავიწყებ თეონა რომ 2006 წელს როდესაც ჩემ პროფესიიდან და ჩემ პროფესია გახსოვს ხა მე ადვოკატი ვიყავი და არასოდეს არ ყოფილვარ საჯარო სამსახურში მე მაშინ არ ვიყავი რიგითი ადვოკატი მქონდა ერთ-ერთი საუკეთესო პრაქტიკა. მე მაშინ სასამართლოში არსებული მდგომარეობის გამო ვთქვი უარი ჩემ პროფესიას და აღმოჩნდი პოლიტიკაში იმ სივრცეში, რომელიც არასდროს არ მომწონდა. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ რატო იღებს გადაწყვეტილებას. ჩემი გადაწყვეტილება მესმის, რომ შეიძლება ვერ გაიგოს იმ ადამიანმა, რომელიც 2016 წელს უცებ ხე გზად რომ მიდიოდა აღმოჩნდა საქართველოს პარლამენტში. და იგივე პოზიციაზე, როგორ პოზიციაზეც მე ვარ კომიტეტის თავმჯდომარე. ან პარლამენტის წევრი. ვერ გაიგებს ის ადამიანი, რომელსაც კონფორმისტული განწყობების გამო და იმ სკამშაჭიდებული პოზიციის გამო არ შეუძლია პრინციპული გადაწყვეტილების მიღება, ან არ მიუღია და მესმის ხა მათი კრიტიკა რომ მესმის რომ და რაღაცა სხვა ვერსიების ზებნა რომ იწყება და რა ხდება და ხა ბნელ ოთახში კატის ზებნა მესმის ეს და მეღიმება. მაგრამ ხა ვინც იცის ჩემ ბიოგრაფია საჯარო სივრცეში ვცხოვრობ 2006 წლის მერე ქუჩაში გავატარე ხა ადამიანი რომელიც ტყვიების უზუნში ვიდე
შემდეგი წლები მართლმსაჯულებისთვის და სამართლიანობისთვის იმ ადამიანების მოსამართლეებს, ვინც ჩემი თანამებრძოლები იყვნენ, დავანებოთ სენტიმენტებს თავი, რომ იქ ერთი გვარი იყო ჩემი ოჯახის წევრების დავანებოთ ეს პირად სენტიმენტების დრო პოლიტიკოსისთვის არ არის გადავდე გვერდზე. იმ თანამებრძოლებს რა უნდა უთხრა, ვისი საქმეებიც ამ მოსამართლეების ხელში იყო. იმ მოქალაქეებს რა უნდა უთხრა, ცოტა ხნის წინ თქვენთან ერთად ეთერში რო ვიყავი, პირველ არხზე და არჩევნების წინ რო ვეუბნებოდი, რომ ჩვენ სხვანაირები გავხდებით არჩევნების მერე და უკეთესად მოვიქცევით. რა, მე არც მაშინ არ ვთამაშობდი და არც დღეს არ ვთამაშობ. არ არის ეს ის მოლოდინი, თეონა, რასაც ელოდება ჩვენი ამორჩეველი ამ ძიმე არჩევნების მერე. მე მგონია ამით უფრო ვეხმარები გუნდს და საერთოდ ეს რომ მესმის, აი გუნდს აზიანებს და თან იმ ადამიანებისგან მესმის, ვის თვითონ აზიანებს ამ ლიქვნელობით და ამ ფარისევლობით გუნდის ინტერესს. ჩემი ნაბიჯი, ჩემი საჯარო პირველი პროტესტი, პირველი, იმიტომ რომ არასოდეს დამეთანხმები 6 წელი გავიდა ხელისუფლებაში ყოფნის, მაგრამ მე 6 წლის ისტორია არ მაქვს. ბიძინა ივანიშვილს მოვყვები 10 ოქტომბრიდან. 7-ში გააკეთა განცხადება. 10 ოქტომბერს შევხვდი მე მას პირველად. 10 ოქტომბრიდან მე მის გვერდით მოვდივარ. არასოდეს არავის არ გაუგია ჩემი საჯარო კრიტიკა. იმიტომ კი არა რომ განსხვავებული აზრები არ მაქვს, ძალიან კარგად მიცნობენ და იციან რომ არასოდეს არ მალავ რა არ მომწონს, მაგრამ საუბრობ შიგნით. ეს იყო წითელი ხაზი. და ყველამ ძალიან კარგად იცის რომ ჩემთვის ეს წითელი ხაზია. წითელი ხაზის შემდეგ ამ წითელი ხაზის შემდეგ კი ეს გუნდი ჩემი გუნდია. ეს გუნდი ჩემი გუნდია, ის ქართული ოცნება, რომელიც ჩემი ხელი დავარეგისტრირე ბიძინა ივანიშვილის თხოვნით. მე დავარეგისტრირე. მე და მანაკობაკძე. გუნდი არის, ვანოზარდიშვილი გუნდი არის, წეგა პოლემიკა მქონდა, რაგვარია სოფუკი. არა, ერთი ელისოკელაძე ჩვენს ყავს. არ ვეძახი ვანოზარდიაშვილს. აი ეს პროცესი მინდა რომ დაიწყოს. ეს პროცესი მინდა დაიწყოს, რომ ნაციონალური მოძრაობის ფილიალი არ მინდა დარჩეს ქართულ ოცნებაში, რომელიც მგონია, რომ სახიფათო პროცესისკენ წაიყვანს ხელისუფლებას. მაგრამ თვითწმენდა გაჯანსაღების პროცესი, რაზეც ბიძინა ივანიშვილი თავად საუბრობდა, ის, რასაც ჩვენი მამორჩეველი ელოდება. მე მგონია, რომ ეს პროცესი უფრო დაეხმარება, ვიდრე ჩემი ჩუმად ყოფნა. არა, მე გეთანხმებით, ნახეთ, მინდა გამოვიხმაურო. მგონია, რომ ეს უფრო ეხმარება ამ პროცესს. მინდა იმას გამოვიხმაურო, რომ ამორჩეველი რა სიტყვის, რა სიფიქრებს. ნახეთ, საქმე რაშია. ერთის მხრივ რა თქვენ წეგან მოყევით, რომ აი ეს სწრაფად მოხდა ამ სიის შემოტანა, რაღაც ანუ ეს უხერხული მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ პარლამენტის წევრს შესაბამისი ანგარიში უნდა გაუწიო, რაღაცნაირად უნდა მოექცე ის, რაც არის კორექტული. ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ, ეხლა თქვენ თვითონ ახსენეთ, რომ 10 ოქტომბრიდან ხართ ბიძინა ივანიშვილის გვერდით, ქართული ოცნება დაარეგისტრირეს, შექმნით, მოდიხართ. მაგრამ ჩვენ ამ 6 წელს ვერ გადავახტებით. ამ 6 წლის განმავლობაში მოხდა მაგალითად სასამართლოსთან მიმართებაში იმ გეზის არჩევა, რომ მოდი ისე კი არ მოიქცეთ, როგორც 2003 წელს ნაციონალური მოძრაობა და მიხაილ სააკაშვილი მოიქცა. არამედ ეს ხალხი გავათავისუფლოთ პოლიტიკური წნეხისგან და ამ ხალხით შექმნათ დამოუკიდებელი სასამართლო. ამის ახსნა აურჩევლისთვის ხო შეიძლება. ეს ხალხი 2016 წელს ვის ეხლა არ მოგწონთ. მაშინ ხო თქვენთან ერთად ერთიანი სიით შეხვედით პარლამენტში. ანუ ხვდებით, მე იმის თქვა მინდა რომ თქვენი ახლანდელი პოზიცია ჩემთვის გასაგებია, მაგრამ ეს პოზიცია და ეს გარკვეული კრიტიკა რაღაცა უკმაყოფილების მიმართულებით მაშინაც შეიძლებოდა ყოფილიყო. აი, აქ შეიძლება ვერ გაგიგოთ ამ მორჩევები. მე გეტყვით ამას, ერთ-ერთი ზოგიერთი მათგანი საერთოდ 2016 წელს გავიცანი და არ ვიცნობდი და მათ შორის რამდენიმე იურისტიც და ნუ რა ვქნე ხებს, არ მგონია რომ ჩემი ბრალი იყოს და ყველამ თავის წილი პასუხისგებლობა აიღოს, გარდა იმისა, რომ მე არასოდეს მარტო ჩემ ტვირთს არ ვეზიდები მგონია და სხვის გამო ბევრჯერ ამიღიეს პასუხისგებლობას და ტვირთიც. მაგრამ ყველაფერს თავის დრო აქვს და ყველაფერს თავის მომენტი აქვს. ამიტომ მე ვერ გეტყვით იმ ადამიანთან დაკავშირებით, ჩემი მიწოდებული არც ერთი ადამიანი არ არის იმ სიაში და მე არ ესე ვთქვათ, პასუხისგებელი არ ვარ. სიაზე არა ვარ პასუხისგებელი, ვარ პასუხისგებელი ნაბიჯებზე და გადაწყვეტილებებზე. თეონა საუბრობდა შესავალში დინამიკაზე, რაც სასამართლოში არის. მე აბსოლუტურად გეთანხმები, რაც თქვი. რა თქმა უნდა, ვიცი, მე მოვისმინე თქვენი პოზიცია. ჩვენ 2012 წელამდე რა სასამართლოც ქონდა, იმაზე უარეს სასამართლო გვაქვს. არა, წინ იდგმება ნაბიჯები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, პროცესს ჭირდება მეტი სანდოობა და ამ სანდოობას საერთოდ დაკარგავდა
სასამართლო რეფორმა, რაც ახლა ჩვენ მიგვყავს, თუ აი ამ გადაწყვეტილებას მივიღებდით და ამ სიას დავამტკიცებდით. იმიტომ რომ უზენაეს სასამართლოს, აი ხედვაც რო გითხრათ რა არის გასაკეთებელი. უზენაეს სასამართლოს რაც ჭირდება დღეს, ჭირდება ისეთი მოსამართლეების შერჩევა, რომელიც სააკაშვილის მმართველობის პერიოდს არ უკავშირდება. ჩვენ ხო არ ვამბობთ რომ გავყაროთ ეს ადამიანები. ხომარსად არ გაგვიშვია, უმეტესი მათგანი უვადო დაინიშნა, მაგრამ უზენაეს სასამართლო ბოლო ინსტანციაა და იქ მაინც შევთანხმდეთ რომ ისეთი ადამიანები შეირჩეს, რომელიც ამ ძიმე საქმეებს არ დაუკავშირდება და გამართლება არ დაგჭირდება, ამიტომ და იმიტომ. თქვენ იცით პირველი ჩემი შეჯახება სააკაშვილის რეჟიმთან, რომელი საქმე დაიწყო 2005 წელს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები გაყარა სააკაშვილმა და მათ ვიცავდი მე. მაშინ იყო ჩვენი პირველი კონფლიქტი, როგორც ჩემი, როგორც იურისტის და იმ ხელისუფლების. იმის შემდეგ ვიყავი სულ კონფლიქტში, იმიტომ დავინახე, რომ ამ ხალხს სასამართლო და მართლმსაჯულება და სამართალი არ აინტერესებდა. ხოთაშორის ღიად იძახდა მაშინ პარლამენტის ერთ-ერთი წევრი იმაზე, რომ სპეციალურად იღებენ იმ რაღაც ადმინისტრაციულ რაღაც ინსტრუმენტს და კოდექს, რიცის საშუალებითაც დიახაც ესე უნდა წავიდე და ჩვენ ამას ვაძებთ. დღეს რაღაცა აი ამ თავისუფლების სივრცე რო გაიხსნა ამ პროცესში, გაცილებით უფრო სხვანა ბიჯებია გადასადგმელი. ჩვენ მივეცით სასამართლოს დამოუკიდებლობა და იყო მძიმე ის გადაწყვეტილება, რომ დარჩნენ სისტემის მოსამართლეები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სამივე ინსტანცია ჩაიკეტოს ერთ წრეში და არ შემოვიდეს ახალი სახე პროფესიული წრეებიდან და შესაძლებელია საქართველოში ამ პროცესის ჯანსაღად წარმართვა. კანონში უნდა შევიდეს ეს, ჩვენ ამისთვის ვემზადებოდით, თეონა გეგმა გვაქვს გაწერილი და ეს იყო რაღაცა მეხის გავარდნა უცებ აი ამ გეგმით რომ მუშაობთ ან მათთან ერთად მუშაობთ. ჩვენ კანონმდებლები არ ვიღებთ გადაწყვეტილებებს ისე და მე პირადად არ მემიღია არც ერთ კანონპროექტზე გადაწყვეტილება ისე რომ არ მესაუბრე ყველა უწყებასთან და მათ შორის სასამართლოსთან და ხელისუფლებას, პოლიტიკურ ხელისუფლებას თხოვენ პასუხს სასამართლოს გამო. და სარალიძის საქმეზე, აი ტრაგედიის საქმეზე თქვენ ნახეთ რა ფასის გადახდა მოუწია ხელისუფლებას, მაგრამ სასამართლოს არ თხოვენ პასუხს პოლიტიკური ხელისუფლების გადაწყვეტილების გამო. აქ არის დიდი სხვაობა. თქვენ ემხრობთ შუალედურ ვერსიას, რომ ეს მოსამართლეები ერთის მხრივ კი დავტოვოთ, მაგრამ რაღაცა ეს გრძნობიარე პოზიციებზე, მაღალ თანამდებობებზე გარკვეული ფილტრი დავაწესოთ პერსონალურად. არ უნდა იყვნენ მოსამართლეები, რომლებიც ძალადობრივ რეჟიმის პერიოდში ბერიჩენდნენ, ამიტომ თუ იმიტომ პრინციპი. მე მაქვს ასეთი რამ მოსმენილი კრიტერიუმების გაწერით, ამის მეტი რა ვიცით, ამაზე მუშაობთ და გვაქვს შეხედულებების გეგმაც და პროექტიც, რომ კრიტერიუმები გაიწეროს, შევთანხმდეთ, როგორ უნდა შეირჩეს, ვინ შეიძლება იყოს, ფილტრი დადგინდეს, დაწესდეს და ისე მივიღოთ გადაწყვეტილება. არის ლაპარაკი, რომ ეს ხალხი, რომელსაც ახლა ასე ვთქვათ, საზოგადოების მხრიდანაც ასე ვთქვათ, ანუ არენდობიან, მათ შორის თქვენც, ვისაც ლაპარაკობთ, თითქმის ყველა იმ პერიოდში მომუშავე მოსამართლე იღებდა არასწორ გადაწყვეტილებებს, უბრალოდ ესენი არიან რაღაც განსაკუთრებული იმის ქვეშ, განსაკუთრებული ხო ყურადღების ქვეშ, თორემ სისტემაში მთლიანად ამ ტიპის მოსამართლეები არიან. ანუ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ვიღაც უნდა შევარჩიოთ, ხო? თქვენ იქით წახვალთ თუ აქეთ წახვალთ, მიადგებით მაინც შეიძლება ნაკლებად გახმაურებულ, მაგრამ ისეთივე მოსამართლეს, როგორც შეიძლება იყოს. 100-ია ეს ნამდვილად. არ არის ასე. უზენაეს სასამართლოს მოსამართლე აირჩევა პროფესიული წრეებიდან და არ არის სავალდებულო, რომ მას კონდეს უცილობლივ მოსამართლეობის სტაჟი. ესეთი დათქმა არ არის. შეიძლება იყოს აკადემიური წრიდან მეცნიერი, პროფესორი, დარგის ცნობილი სპეციალისტი. არ არის სავალდებულო, არც საკონსტიტუციო სასამართლოში აქვს ესეთი დათქმა და არც უზენაეს სასამართლოში, ამიტომ არის უზენაეს სასამართლო ყველაზე ესე ვთქვათ მაღლა მდგომი, რომ მას არ აქვს ესეთი მკაცრი კრიტერიუმი და ძალიან საპასუხისგებლად არჩევს პარლამენტი ერთადერთი ამ პროცესში ერევა, ვინ უნდა შეირჩეს. თან უვადოთ ვირჩევთ. ეს არ არის ვადიანი მოსამართლეები. კარგით, შეგიძლიათ თქვათ, ანუ თქვენ ამბობთ, რომ შეგვიძლია ამ ფილტრის, ასე ვთქვათ, გაკეთება და ისე რომ პროცესი იყოს ნორმალური. უფრო კონკრეტულად
რა მექანიზმი გაქვთ მაინც ესეთი ქმედითი, რომ შეაცვლევინოთ იუსტიციის საბჭოს ეს გადაწყვეტილება? კანონში ცვლილება. მიიღოთ კანონში ცვლილება კონკრეტულად? რომლითაც ორგანულ კანონში, რომელიც არის საერთო სასამართლოების კანონი, ჩაიწერება და იქნება ძალიან კონკრეტული კრიტერიუმები, როგორ ცხადდება კონკურსი, არა ის რომ სია დაწერონ და პირდაპირ გამოგვიგზავნოს საბჭო, როგორ უნდა შეირჩეს კონკურსი, როგორ უნდა გამოცხადდეს, ვინ შეიძლება მიიღოს მონაწილეობა, როგორ უნდა გადაწყვიტოს საბჭომ ამ კანდიდატების შერჩევა, რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს, გამოირიცხოს ისეთი გარემოებები, რომელიც აი ასეთი ფაქტის და რეალობის წინაშე დაგვაყენებს და გაწერილი კრიტერიუმებით მოხდება ამ პროცესის წარმართვა. ეს დღეს არ წერია, იმიტომ რომ შეთანხმება იყო ესეთი, რომ ჩვენ ამ კრიტერიუმებს ერთად უნდა გვემუშავა და აი რა დრო დაჭირდება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ უზენაეს სასამართლო იძახის, რომ 10 წევრი არსებობს ახლა თუ 11 დღეს უნდა იყოს 28. გაცილებით უფრო მძიმე იქნებოდა ნაჩქარევი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში ზიანი და გამოუსწორებელიც კი, ვიდრე ერთი თვის დაგვიანება, ან თვენახევრის და შესაძლებელია, რა თქმა უნდა, კი, შესაძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ამ რეფორმაზე დღეს არ დაგვიწყია მუშაობა და ამაზე ძალიან ბევრი ადამიანი ჩართული გვყავს, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ექსპერტები და შესაძლებელია იანვარში ამ კრიტერიუმებზე შეთანხმება, ინიცირება ამ ცვლილებების თებერვლის პირველსავე კვირას. ეს ნება ჩანს უმრავლესობაში? ამის აუცილებლობა დგას და ამაზე გქონდა საუბარი და შევთანხმდით, რომ ეს უნდა მოხდეს. ისია უნდა გაიწვიონ უკან, ისია აღარ უნდა შემოვიდეს ისევ. უნდა მოხდეს ამ კრიტერიუმებზე შეთანხმება, კანონში გაწერა, მე მზად ვარ ამ პროცესში ვიყო ბოლომდე ჩართული და არ ვაპირებ ამ პროცესიდან გვერდზე გადგომას. მე ვაპირებ თეონა და იმ კითხვაზე გიპასუხებ აქვე რას ვაპირებ მომავალში. ჩემთვის ეხლა მე პოლიტიკურ დღის წესრიგს ეხლა არ უყურებ და ვერ უყურებ. ჩემთვის მთავარი არის დღეს ეს პროცესი, რისთვისაც საერთოდ პოლიტიკაში ვარ და ჩემთვის გონია და ჩემი ქვეყნის მომავლისთვისა, თქვენი შვილებისთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანი მართლმსაჯულება როგორი იქნება ბევრი წლის განმავლობაში ამ პროცესში გავაკეთო ყველაფერი თანამოაზრეებთან ერთად, რომ გადაწყვეტილება იყოს მიღებული ჯანსაღი, სამართლიანი საზოგადოება გახდეს თანამოაზრე და არა ოპონენტი ამ პროცესის და მივიღოთ ცვლილებები, ამიტომ ყველაფერს გავაკეთებ, რომ ამ პროცესში ბოლომდე ვიყო აქტიური. თქვენ ისაუბრეთ ნებაზე. პარტიის თავმჯდომარე, თქვენ უკვე ახსენეთ, რომ ბიზნეს იმაშულა ყველას უთხრა, რომ მათ მიიღონ ის გადაწყვეტილება, რასაც ფიქრობენ. მაგრამ ის მოვლენები, რაც ვითარდება და აქ საუბარი მხოლოდ თქვენ პერსონალურ კარიერაზე, ბედზე ან გადადგომაზე ხო არ არის, აქ საუბარი არის რაღაცა პროცესზე, რომელიც არის ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი. ბიზნეს ივანიშვილი მას შემდეგ რაც დაბრუნდა პარტიის თავმჯდომარედ, ანუ უფრო აქტიური გახდა და რაღაც საკითხებზე მუშაობს. ის ალბათ უნდა ჩაერთოს, ხო, რაღაც პოზიცია დააფიქსიროს. როგორი იქნება, ანუ მას შემდეგ თუ ქონიათ საუბარი ან თუ აპირებთ, რომ ის დაარწმუნოთ, თქვა, თქვენი გადაწყვეტილების ისტორიაში, თქვენი პოზიციის ისტორიაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამ გუნდში, სადაც აშკარაა, რომ ასთა სხვადასხვაობა არსებობს, რაღაცა პროცესამდე და შედეგამდე ხო უნდა მიხვიდეთ, იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში შედეგი მივიღოთ, ხო? როგორ განვითარდება მოვლენები სასამართლოში? თქვენ ელაპარაკეთ მას განცხადების გაკეთებამდე, მაგრამ თუ იცით მისი აზრი განცხადების გაკეთების შემდეგ. ძალიან მოკლედ. ვიცი. და არ ვაპირებ საუბარს იმაზე, რაც არის შიდა თემები. მე უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ კაფიო ვიყო ამ საკითხში, ისედაც ძალიან ბევრი უსამართლო ბრალდება მიდის ბიძინა ივანიშვილის მისამართით და მას უწევს ყველას მაგივრად პასუხისმგებლობის აღება და ყველა ბრალდებაზე, რომელიც მას არ ეხება უმეტესწილად და არ არის სამართლიანი მის მიმართ ესეთ ბრალდებები, მე თვითონ მქონია ეს გულის ტკენა, როცა ვხედავ ამ პროცესს და არ მინდა რომ აი ამ პროცესის სიმძიმეც უსამართლოდ მისკენ გადანაცვლდეს, ამიტომ პირველივე განცხადების დროს ძალიან მკაფიოდ თქვი, რომ მისკენ არ წასულიყო ეს დარტყმები და ისრები. მაგრამ ამ პროცესში არა ვარ მე მხოლოდ, არის ძალიან ბევრი ადამიანი და ჩანს პოზიციების სხვადასხვაობა, ვის აქვს ეს პოზიცია ასეთი და ვის არ აქვს ეს პოზიცია ასეთი. არ მინდა ეს რაღაცნაირად თხილად გრძნობთ თქვენს, რომ ძალიან ფრთხილად ვეკიდები ამ პროცესს და
არ მინდა რაღაცებზე ვისაუბრო, ზედმეტად შევეხო რაღაც ფაქის თემებს. რა თქმა უნდა, მასთან მქონდა საუბარი და მის პოზიცია მგონია, რომ და ძალიან დეტალურად ჩემი პოზიციას და განწყობაც უთხარი და აუხსენი. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვიღებთ ამ გადაწყვეტილებებს. თითოეული დეპუტატი, რომელიც ხმას მისცემს ამ კანდიდატს, მისი გადასაწყვეტია და ყველამ უნდა გავიაზროთ ეს პროცესი, მაგრამ ამ პროცესში ზოგს მეტი როლი აქვს თეორია, ზოგს ნაკლები. ვისაც უფრო მეტი როლი აქვს და მეტი თანამდებობრივი პასუხისგებლობა, მას მეტიც მოეთხოვება და მგონია, რომ არ შეიძლება მაამებლური, არ შეიძლება რაღაცა თავდახრილი პოზიცია მაშინ, როცა ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესია ქვეყანაში. შეიძლება ვიღაცას აწყენინო, ან გული ატკინო შენი პოზიციით, მაგრამ როცა სასწავლის მეორე მხარეზე დევს არა გულისწყენა და არა გულდაწყვეტა, არამედ უფრო მნიშვნელოვანი, რაც ყველას დააზიანებს. მე მგონია, რომ მანდ არ უნდა იყო ყმანო და მე არ ვიყავი მხოლოდ პოლიტიკოსი, როდესაც ამ გადაწყვეტილებას ვიღებდი. ვიყავი იურისტი პირველ რიგში, რომელიც მთელი ცხოვრება მართლმსაჯულების განხორციელების პროცესში ვიყავი დაცვის მხარე და ძალიან კარგად ვიცი მეც და იმ ადამიანებმაც, ვინც თავის თავზე გადაიტანა, რა არის მართლმსაჯულება გამრუდებული, რა არის უსამართლობა, რას ნიშნავდა ეს პროცესი და იმიტომ აღელდა საზოგადოება. მე მგონია, რომ პროცესი გამოაჩენს უახლოეს პერიოდში და ეს უფრო მომავალ წელს გამოჩნდება ამ გადაწყვეტილებით გამოიღებს შედეგს თქვენი გადაწყვეტილება? იმიტომაც იყო ჩემი პოზიცია არა მხოლოდ ის, რომ არ ვეთანხმები. იმაზე უფრო მეტი რისი გაღებაც ამ წუთას შემეცლო. ეს იყო ფასი ამ პროცესის ჩემგან გაღებული. თუმცა არ შევადარებ იმას, რაც შეჩერდა. ის თავისი მნიშვნელობით იყო ბევრად უფრო მეტი, ვიდრე კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა. ძალიან დიდი მადლობა. ეკა ბესელია, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გილოცავთ ახალ წელს. გისურვებთ. და მე თქვა კიდევ ერთხელ მომიტევოს ჩვენმა მაყურებელმა, რომ ემოციური იყო, ალბათ მაინც რთული იყო, მაგრამ მინდა რომ ბედნიერი შობა ახალი წელი იყოს და მომავალი წელი მინდა იყოს სიმშვიდის და მეტი სიყვარულის, მეტი სიკეთის, მეტი კეთილგონიერების და კიდევ უფრო მეტად ახლოს მივიდეთ ჩვენს ხალხთან. დიდი მადლობა. ეკა ბესელია იყო ჩვენი სტუმარი.